Schnitzis dasaplaveba. Nancy, Pat, Penny, Akvar, Winnie. Me ora per giambenia. Rugor chance ragaz chai dini, magra mamazi ga kuteli rondam tadela mere vila paragot. Polly, Polly. Rugor chance araris. Karga khani aseti ramara mumxtara. Dreko ze bizgareshe. Masha ze bavshi bo amoiqit geografiis aghendzganelobi da gadashalet. Schnitzi, Makula! Rasa Schnitzi! Schnitzi da aris? Missis aquarelli tchis sahelia. Eicho! Zalian tsukhar, Poli. Ketqobarom zalian ganitsdim. Koni jobia sakhshi dabrunde. Ara, vertsava Schnitzi zendomeboda rom metkhoreba da tsala gamegzelebina. Saplavshi vertsavqvabi rogor tsedne iranitsam gaakeda, rotsa babuaborisi mokda. Simtkitsa unda gamovichino, skolashi unda viaro, tavi ise davichino, titkos araperi mamxtara. Quradgebas nu momaktsebt chatvalet rom miakharava. Kargi. Amoiqit geografiis tsignebi da gadashelet. Oli, ikneb ana roku kargada gaagzelet gaqvetili. Da muzebnet gverdi. Gaagzelet, gaagzelet. Gverdi samosta. Kargi saqvarelo, ikneb gviambo ra moxta. Ara, shemidlia. Ეს ძალიან სევდიანი ამბავია, მაგრამ მე ვალდებული ვარ მოგიყვეთ, რადგან თქვენ ყველანი ყოველთვის ძალიან ზრუნავთ შნიცზე. შეიძლება შენთვის მართლა ძალიან კნეული იყოს ამაზე ლაპარაკი, მაგრამ შნიცი ძალიან სუსტი, მაგრამ და ძალიან ლაბაზი დაიბადა. ეს წარმოშობა შვეიცარიიდან, თოგებურგის ველიდან იყო. ამბობენ, მემამისი ცნობილ ცირკში გამოყავდათ, როგორც იყო. ო არა, ვიცი პოლი, დარწმუნებული ვარ, ეს ყველა ძალიან აინტერესებს, მაგრამ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. მესმის. ეს მოხდა თებერვლის ბრალ მოგუშულ დილას. ასე მოედინა პატარა შნიცი ამ ქვეყანას. ჩემო საბრალო. შეგიძლია ცოტა მოკლედ გვიამბო გეთაყვა? სამი წლის რომ გახდა ისეთი ცელქი იყო და ჩემი სულ მეუბნებოდა. ისე დეტალები გამოტოვა ძირფასო. 7 წლის სიცოცხლის წავსება გეკაჩლიკი სოკო გაუჩნდა რომელიც მას სიცოცხლის ბოლომდე ტანჯავდა და. გამოტოვე. 9 წლისა. გამოტოვე. 13 წლისა გარდაიცვალა. გამოდის რომ მას საკმაოდ უღალფეროვანი და საინტერესო ცხოვრებითი ცხოვრა. პოლი, 13 წელი დღისთვის ცოტა არ არის. იტოთმეთისაც გახდებოდა ჩემთან რომ არ ეცხოვრა. ოჰ, ეს უკვე საინტერესოა. ესე იგი მან მოკლა. იცოდი რომ შნიცი ცოტა დიახველებდა, მაგრამ ეგოისტივით მოვიკეცი დავტოვე და კომზების კოლექციონერების საერთაშორისო საზოგადოების შექმნაზე მაინც სამედ. ყავის კომზების საგაზაფხულო კოლექცია უნდა მენახა კიდევ გიზლუიზის კოლექცია არაფრად არ მარგოდა. ნაგავი იყო. სახლში რომ დაბრუნდი შნიცი უკვე გვდაინახა ყველაფერი ჩემი ბრალია. თავს ნუ დადაშაულებ. და ჩემიც ამას მეუბნება. შნიცის ახალგაზრდა გული კიდევ ჰქონდა, მაგრამ ის ხომ უკვე მემერი იყო. მართალი ხარ, უბრალოდ შნიცის დრო წავიდა. არა, შნიცის უკვე ყოფის დრო ახლა იწყება. დღეს 7 საათი. შუსლერისა და უბენის დამკრძალობი უროში პანაშვიდია. ყვავილებს ნუ მოიტანთ. გთხოვთ მის სახელზე შეწირულობა ლიტვის სინგალბოუთის ტრენინგის პროგრამის ანგარიშზე გადარიცხოთ. ოჰ, ჩემო საბრალო საწოდავა შნიციკო. იქ თუ დედაშენი მიგვიყვანს, უკვე დედაჩემი წამოგვიყვანს. კარგი, შენ დედაშენი დაეთახმე, მე დედაჩემს მოვილაპარაკები. იმის ხომ არ გჭირდებათ ახსნა, როგორ უნდა მიხვიდეთ შნიციის პანაშვიდზე? არა, არა, მაგრამ არა. წასვლას არ წაპირებთ არა? ისამ, არა. ფიქრობთ რომ კეთილი საქციელი იქნება თუ მიხვდეთ თქვენი კლასელის სკილს გაიზიარებთ? ალბათ მართალი ხართ. ესე იგი წახვალთ? არა. თუ წახვალთ ნიშნებს მოგიმატებთ. ო რა კაცია მაგარია. ეს უკვე საინტერესოა. რა საგანში მოგიმატებთ ნიშნებს? ო მოდი დაფიქრდეთ, დღის პანაშვიდი. რომ საგას მივაკუთნოთ? მათემატიკას ერთი დღა გამოგვაკლდა. ო რა ვიცი, ალბათ აჯობებს ეს საქციელი დახასიათებას შეგიწეროთ. დარწმუნებული ვარ, ამ დახასიათებით ჰარვანში მიმიღებენ. მის კრეიმსი მეტია დღის პანაშვიდზე გნახავთ. ო არა, დროა გავიქცე. არ მინდა პანაშვიდზე. არც მე მინდა იქ შესვლა. რომელ ოთახში უნდა შევიდეთ?
Samuel B. Jones's Panashvidi პირველი ოთახი. William Bell's Panashvidi მეორე ოთახი. Peggy Kashnitz's Panashvidi მესამე ოთახი. Აქ უნდა შევიდეთ. Მართლა არ მინდა შემოსვლა. Კარგი, რა აბა გირჩევნია პირველ და მეორე ოთახებში მიცვალებულებს უყურო. Schnitzi, აი ჩვენც მოვედით. Გრამაგერი არა, დამატებითი ნიშნების გვექნება და მიცვალებულსაც ნახავთ. Tu garçon, tu es là, bébé, tu es pas Mister Belize, c'est ça, Mister Margot, je suis là. Didi, madlova, romo, brutatit. Miharia, romo, chouetit. Didi, madlova, bati, mister, mister. Didi, madlova. Izire, tu es sous harabas, mister Dakar, bisgamo. Didi, madlova, didi, madlova. Ça, scoubi, bas, bas, gâte, révolution, de chinistes sur la TV, pauvre. Et puis, quelqu'un qui a des boudets, ça, non, Oh, la lama, ça, d'arri, ça, surachi. იქნებ პირდაპირ კუბოში ჩაუდოთ. Მადლობა რომ მობრძანდით. დიდი მადლობა რომ მოხვედით. დიდი მადლობა რომ მოხვედით. Მე შენც მოხვედი? Რომ იცოდე როგორ გავხარდებოდა შრიცი შენი და როგორ შენ გამორჩეულად უყვარდი. Მე? Აბა რა? Აჰა, მაშე ჩვენი ოჯახის წევრად მიაჩნდი. კუბოსთან ახლო შეგინახავ ადგილს და პანაშვიდი რომ დაიწყება იქ დაგსვამ. Დიდი მადლობა რომ მოხვედით. Შინიცის კარგად არ გიცნობდი. ტეტეჩი მას ძალით წამომიყვანა, ამიტომ გთხოვ უტარდ ხასთან ახლოს ნუ დასვავ. დიდი მადლობა რომ მოხვედით. ძალიან გამახარეთ. თქვენ რა გინათ? შინიცის ყოველთვის უყვიროდით და გაზონიდან აგდებდით. ახლა კი გინდათ თავი მომაჩვენოთ რომ ჩემი თხის სიკვდილს განიცდით? ქალბატონო, ძალიან გთხოვ აქედან წახვიდეთ. თქვენი ცრემლების არავის ჯერა. ძალიან აღელვებული არის ის რას ამბობს. არა, შემიძლია. ჩვენი ვრად ვიცი რასაც ვამბობ და ძალიან ვლანობ შნიცის რომ მუშლიდი ხომ და მისთვის ეთქინათ. ნამდვილად გადარჩენილი ხართ. ხომ თმაპატიად. მოდით აქ მე თვითონ გირქენთ მის მაგივრად. გაქცეულება არ არის. მომეცით ეს ყვავილი. მომეცით. Era chandaba, ese trapat gamoqvaris rom rats saqiro iqo imis nakhva ver movasarit. Ho, verts gavertet. Rats saqmali iqo, arts sekva. Tan balatiroda. Es panashvili iqo idioto. A, martla? Tamodi. Goni akuna shevdet. Tu gvinda rom damatebiti nishnebi daguzeron tkhis moqvarul polisano mividet. Ra guchkareba. Საინტერესოა, იმ მეორე ოთახში ცხომ არ შეგვეხედა. კარგი აზრია, როგორ გონი, იქ საჭველი იქნება? რომელი მეთხას თუ ყოლი ამდენი მეგობარი, რამდენი ჩნიცის ყავდა? აჰა, აჰა, მე მგონი არა. მან ჩვენ დაგვტოვა და თავის საყვარელებიასთან და ბაბუასთან, საშასთან და შნიცი ჯოსთან წავიდა. ჩვენ ახლა ერთმანეთი უნდა ვანუგეშოთ. ვიცი, ვიცი შნიცი, ჩვენ უნდა გავმაგდეთ. არ უნდა ვიტიროთ. უკვე ყველაფერი მორჩა. მორჩა? ყველაფერი მორჩა? ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ ბავშვები, მე მგონი პირველად ხედავთ მისტერ ჯონსი ცნობდით? ადამიანს ბოლომდე ვერავინ შეიცნობს. ეს ნამდვილი ამერიკული ყველია? როცა რაღაცას განიცდის, ბევრ ჭამს ხოლმე. ოდესღა ძალიან მსუქანი იყო, ძლიერს გახდა. ჩვენ მართლაც კარგად ვიცნობდით დიაბილს. ჰო. ძიარილი ვინ არის, მას სემი ერქვა. ოჰო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მხოლოდ მათთვის, ვინც ახლოს არ იცნობდა. როგორც ფიქრობ, ანდერში ეს ქალი ვერ მოხდება. ოჰო, ცერემონიალი იწყება, კუბოს უკვე თავი ახადეს. წარმოდგენა იწყება. ფეხსაც მას ვხედავ? მე მგონი მე თავს ვხედავ. ბიჭო რა მაგარია? უნდა იჩქაროთ ბიჭებო, მალე თავსახურს დაახურავენ. ო არა! დრო, ვერაფერს ვხედავ. არა უშავს როცა ზევით ახვალ და თქვენს ბიძიას გამოსამშვიდებლად აკოცებთ უფრო კარგად დაინახავთ. მე მგონი ცხვირს ვხედავ. აქედან უნდა გავაძროთ. როგორც ერთმა ბრძენმა კაცმა თქვა, ცრემლებით ნუ მომიგონებდო. მოდი ჩვენ ძღიმილით მოვიგონოთ შნიცი, გავიხსენოთ ის. თუ რა ბედნიერება და სიხარული მოჰქონდა მას ჩვენთვის. ვიცი, ვიცი, ახლა მწუხარების დრო არ არის ჩემო შნიცი. ახლა ერთმანეთს უნდა ვანუკეშოთ და საჯანდაბაში იყავით აქამდე, არ შეიძლება ბანაშვიძება ის მოხვიდეთ თავის დროზე, წმინდა ლუიზა. მოდით მოვიგონოთ შნიცი და პატივი მივაგოთ მას.
შლიცი ეს შენ გეძღუნება შლიცი ყოველთვის ჩემს გვერდით იყო როცა ჩემს ცხოვრებაში რაიმე მნიშვნელოვანი ხდებოდა მადი ბალალე შედი დადე ბაბა და მე ყოველთვის შლიცის გვერდით ვიყავი მის ცხოვრების მნიშვნელოვან მომენტებში ასეთი მომენტი კი ძალიან ბევრი იყო მითან არ ვიცოდი რომ ასე იქნებოდა ჩემო საბრალო აქ მა პირველად მოიწვალა რძე კეთილი ახლა კი ერთი რიტუალი უნდა ჩავატაროთ ეს ის რძეა შლიცი ბოლოს რომ მოუწველეთ თითო კუდა ყველა უნდა მოსვას მე მეგონა პანაშვიდი არასოდეს დამთავრდებოდა შენ გონია დამთავრდა? ყოველ შემთხვევაში პოლის დღის ამბების მოსმენა აღარ მოგვიწევს. ო ნე, ჩემო ნე. ნახონდის. ო პოლი, კეთება ძალიან განიცდი. აჰა, აჰა. ეს კი წარმოიდგენ. ვიცი, ვიცი. ყველა ძალიან გვიჭირს. ეს კადერტი გამოსავალი ის არის რომ საქმეზე გადავიტანოთ ყურადღება სწორედ ამიტომ სკოლის შემდეგ შნიცის საფლავის შესარჩევად უნდა წავიდეთ როგორ გონია სწორი გადაწყვეტილება მივიღე მარმარილოს ქვის საფლავი იქნება და ასეთივე ქვაში შნიცის სურათს ჩავსვამ სადაც ის ძალიან ახალგაზრდა და ლამაზია აჰა აჰა მართალი ხარ ახლა უკვე რა მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდა იქნება თუ მეფერი ლამაზი თუ მახიჭი არ მახსოვს მოგიყევი თუ არა მის ბებს ყოველდღე ვარცხნიდი ორჯერ მაინც დავუსვამდი სავარცხელს ის ამ არ მოგიყოლია ყოველი შემთხვევისთვის დღეს არა კარგი ახლა კი უნდა წავიდე მიხარია რომ დაგეხმარე მეც ნასიამოვნები ვარ ო ვინ იფიქრებდა რომ ასე იჩქარებდი სასაფლაოზე მოხვედრა რა სასაფლაოზე? იმ სასაფლაოზე, სადაც კარგი ადგილი უნდა ავარჩიოთ, ის ხომ შნიცის საბუდავო განსასვენებელი იქნება. მანდ და გზელი გზა რადგან არის შლი? ეს საფლავის ქვები შიშის მომგრელია. რა თქმა უნდა, მამაჩების გაკეთებული ყველას აჯობებს. წარწერდი არ არის ისეთი საყვარელი, როგორიც შნიცი იყო. შნიცი საბუდავო განსასვენებლად რომელი ადგილი აჯობებს? ჩემი აზრით შრილიანი ადგილი აჯობებს, ძალიან გზნობიარე კანი ჰქონდა. მე მგონი ახლა ეს მისთვის სულ ერთია. აჰა. ბობო, სამოციანების ყველაზე მოსიყვარულე დედა. ალბათ მინდორი მოეწონებოდა და სხვა სერბილი უყვარდა. კარგი, კარგი, ყველა კარგია. აჰა. აჰა. ნაკნათ. ილით მზია, შუა დღისას მზია. ბობოს როვერისა და ფლუფის გვერდით დავასაფლავოთ. მას მეგობრებთან ერთად ერთ ფოთ უყვარდა, მაგრამ უსამართლობა ხომ არ იქნება? შნიცის საფლავზე მეორე დახველი რომ ამბობა, შეიძლება ეს არ მოეწოდოთ. ჯერ ერთი მათი საფლავი გადაიტელება და კიდევ შურის გრძნობა გაუჩნდებათ, რადგან მათ ამბები დახველი არასოდეს ეყოლებათ. მადლობა ღმერთს, რომ შენ წამოყვევი და საფლავის არჩევაში მეხმარები. ნახეთ ციკში ვაშინგტონი და მოძებნით ვაშინგტონის ძეგლი, ლინკოლნის მემორიალი და მის გრეივს. გისმენ პოლი? შეიძლება ჩვენი დაწყებით სკოლა შნიცის აღლობისა გახდეს? ო რა ვიცი პოლი, მისტერ ფესეს ხომ უკვე სთხოვა ბეისბოლის გუნდს შნიცის პატივსაცემად მისი სახელი დავარქვათო. გახსოვს როცა ვეფხვებს 4 ქულა მივეცი. შნიცის სახელობის გუნდს კი 5 როგორ განიცადე? ო, იქნება არღებს ყველაფერ შნიცის სახელი რომ დავარქვათ. ო რა თქმა უნდა არღებს ის ხომ მოკვდა ის ამას ვეღარასოდეს გაიგებს იცი უკვე სამი პირა გავიდა რაც შნიცი მოკვდა და მე ჩუნება რომ პოლი ისევ ძალიან განიცდის მართალი ხართ უნდა გენახათ ლანჩზე შნიცის ბოლო სურათი რომ ამოიღო თავღია კუბოში რომ წევს ო ის დღესულაც არ იყო ისეთი საყვარელი მაგრამ რას ვიზავთ დასწრებული ვარ შენს გინდა პოლის დავეხმაროთ თავი და აღწევს ამ გასაჭირს და ყველანი ნორმალურ ცხოვრებას დავუბრუნდეთ რა თქმა უნდა მინდა ერთ ჩვენაში ცხოველების მოყოლთა თანადგომის თერაპიის ჯგუფი აღმოვაჩინე იქნებ მათთან წაიყვანონ იქ ისინი კრიფებიან ვისაც ცხოველი მოუკდა ერთმანეთს მსუხარები შემს ბუქები შეხმარებიან ყოველთვის მე რატომ მავალებთ მოგვიადით ვი გავიდე რა ჩვენი საყვარელი პრინცესა ფიცო დავასაფლავეთ ახლა უკვე დღეში ერთხელ მივდივარ სასაფლაოზე წინა კვირას მისი სახელური და თასი გადამყარე. იმედი მაქვს ერთ მშვენიერ დღეს მისი პატარაობის დასაწყისად შეველები. ვიცი ახლა რასაც გრძნობთ. ჩემი კატა ბარნი პანჯარაზე ჯდებოდა ხოლმე და მელოდებოდა სანამ სახლში დაბრუნდებოდი. ზოგჯერ უფლებას ვაძლევდი რომ დავეკაცრე. ამ ნაიარებს ხედავთ.
დარწმუნებული ვარ, მას ამის გაკეთება არ უნდოდა. სამი საათი მომდიოდა სისხლი. Ara ara, რაც მოხდა ჩემი ბრალი იყო. ცუდი ხარისხის თევზი ვიყიდე. ძალიან მეტატრება ჩემი პატარა მეგობრები. Ora samtsukharua. Kargi ra, is khom katari qo da meti araferi. Kuchashi ro gakhvide da miixedo, ikhedo million katas nakha, ver khvdebi saertot rato marushlia khas mat gamravlebas. Ukve zale mevni arian. O ara. Ami tma rogor sheizleba. Is khom tanat gomi jgupi ak chulet mis dartsuzi arebt. Kataze? Is kha khom araris. Balaxar chat srdes aritsoles mas vertsa serdet gaiqvat. Podis kikhvit zalian aghelbebuli akhla khan tkhan moukda. ხას ნუ ეძახი, მას შნიცი ერქვა და უფრო მეც საინტერესო რამეს აკეთებდა ვიდრე ფანჯარაზე ჯდომა. ასე იყო. შეგიძლია ქუჩაში გაგვიდე და ბარნისდაირი 1000 კატა მაინც იპოვა. იქ ცოტა ხას თუ გაჩერდა მის შნიცის კი ვერ ამის შეცვლის. მე მჯერა რომ ბარნის შესანიშნავი კატა იყო. იმაშიც დარწმუნებული ვარ რომ პრინცესა ფისუს თავისი ტანსაცმელი ძალიან უხდებოდა. ახლა კი მაპატიე, თუნდა წავიდე, კარგად იყავით. ოლალე, საუბრობს ადარის. თუნდა ვარეს რარის. ეხლა რძი ახლა მოვიტანე მაღაზიდან. ტროხის რძია? მიხსენი რა მქნა. კარგი. შნიცი დაგტოვა. ფიქრობ ახლა ზეცაში თხის რძეს სვამე. Утхарит сапмирдиварт? Эре, мида сюрпризи იყოს. Бори, нахя гинарис. Оне шенаха. Адаки, садгац мирдиварт. Ара, შემიძლია. Трохис рдзе давлие да чудад ва. Керги кехба, ყველა ბერი გაგილი ჩემო პატარა ანგელოზო. Оле, გინდა ვიმღეროთ, მე დავიწყებ. Ichi bai, ichi bu, ichi ni, ichi yu. Miti, შეგიძლია 48 ვესტროფი მასწავლო. მეცი რაც ჩაიფიქრე, არ შემიძლია. მაგრამ მე მგონი ახლა სიმღერის დრო არ არის. უკვე 1 საათია დავდივარ სახლში, არ უნდა დავბრუნდეთ. მართლა პოლიცი? დედა ჩემ ახალი კოვზები იყიდა. განები და ჩანგლებით შეიძინა, მაგრამ მე მხოლოდ კოვზები მომეწონა. მოვედით. ეს ყოველების თავშესაფარია. ამაზე არც ფიქროთ. სწესი გაზრდილი კატა არ მჭირდება. უბრალოდ ეთვალი ეს ხესერაფეს გთხოვ. იქნებ რამე მოგეწონოს ამ არჩიე. იცინე, რაღაც არ ამგონია. გეყოფა, სად გაქრა შენი მხიარული ხასიათი? ისიც ჩემს საყვარელ ბეკეკასთან ერთად დავმარხე. ჩემო საბრალო. ბალალა, საყვარელ კნეტებს შეხედე. მართლა ძალიან საყვარლები არიან. ო, არა უშავთ. ნახე როგორ მოეწონე, შეთხო მოგეწონა. კი, კარგი ფისუა. ო, ამლოკა, წავედი თაგედან. კარგი, კარგი, ყოდი დავათვალიერო და სხვა ცხოველები წყავთ. არ მაინტერესებს რომ წვილა კარგავთ, შნიცის ვერავინ ვერ შეცვლის. ო, ახლა მგონი საფლავიდან მისი ხმამესმის. უიცადე? არა, შნიცი არ არის. მას ბარიტონი ჰქონდა. ой, მერა საყვარელი ბეკეკა. ლოკა, საყვარელო პატარა ბეკეკა, რას აკეთებ? მელოდი მომინდა სახლში დაიწეიყვეთ. უამრავ თავშესაფარში დავრეკეთ, მოშინაურებული ვირთხად კი ყავდა. დღეს ვერსებ მივაგენით, ახლა აქ საიდან გაჩნდა? უშინ ერთ ოჯახს მოუყვანია, ასე ვთქვით, მის მოსავლელად არც ფული გვაქვს და არც ადგილიო. კიჟები არიან? ბინადა მოეცვალათ, დაეზღვიათ, რამე გაეყიდათ, სისხლი ჩაებარებინათ, გამოსავალი უნდა მოეცემნათ იმისათვის, რომ თხას ბედნიერად ეცხოვრა. არა, ამ ბეკეკას ჩაბარებისათვის მათ ღმერთი დაშჯის. ესე იგი მიკრავს? აბსოლუტურად. იცინე, არ გამიბრაზდე რა. მაგრამ ალბათ შეთანხმება მეკობრეთ, კარგახანს არ მეცლება, იმიტომ რომ ჩვენს პატარა ბეკეკს დიდი დრო უნდა დავუთმო. არ გაგიბრაზდები. აბა ჩემო ბალალა, რა დარქმე ბეკეკას? მოვიფიქრო? ეს
მისი მიმდენი რამ გადაიტანა ჩემთან ერთად შნიცის გარდაცვალების გამო. ასე რომ მე მგონი მეკეკას დავარქმე. შნიცის. Ichiba, ichibu, ichina, ichiu.